საზოგადოდ ამ კატეგორიის სერვისებზე ხელმისაწვდომობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ადამიანებს უწევდათ პრაქტიკულად ორ დღეში ერთხელ მოშორებით, მათი საცხოვრებელი ადგილიდან მოშორებით სიარული ამ კრიტიკულად მნიშვნელოვანი სერვისისთვის და ამიერიდან შესაძლებლობა ექნებათ, რომ მათ საცხოვრებელ ადგილას უახლოვეს ლოკაციაზე ჰქონდეთ ხელმისაწვდომი ასეთი სერვისი. Რა თქმა უნდა, სამინისტრო გააგრძელებს ამ მიმართულებით თანამშრომლობას კერძო სექტორთან, თანამშრომლობას საზოგადოდ, საიმისოდ, რომ ყველა ქალაქში მაქსიმალურად ახლოს ჰქონდეთ ხელმისაწვდომად ესეთ სერვისები, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ადამიანთა ჯანმრთელობისათვის და სიცოცხლისთვის. ასპში გაიხსნა ახალი დიალიზის ცენტრი, რომელიც საშუალებას მისცემს ასპის მუნიციპალიტეტის 44 მაცხოვრებელს ბენეფიციალს, რომ მიიღოს კურნალობა. აღარ მოუწევთ მათ თბილისში, გორში და სხვა რაიონებში სიარული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია კასპის მუნიციპალიტეტისთვის, სახელმწიფო ზრუნავს ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. ჩემი მეუღლე უკვე 2 წელიწადია იმყოფება დიალიზზე. ამჟამად დღემდე გორის სამხედრო ჰოსპიტალის სადიალიზეთი ვსარგებლობდით და მოუთმელად ველოდით აი ამ დიდ სიხარულს, რომ ეს მანძილი შემოკლებულიყო უკვე და აქვე ახლოს ესარგებლა ჩემს მეუღლეს აი ამ კრიტიკულ ჯანმრთელობის კრიტიკულ სიტუაციებში სადიალიზე მომსახურებით. ცენტრი ადრეულად მიიღებს 36 პაციენტს. გათვლილია ასევე იზოლირებული პალატა ინფექციური პაციენტებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახალი სტანდარტებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პაციენტებისთვის, მათ უნდა მიიღონ ადგილზე სერვისი, ვინაიდან საფთან სადიალიზო, ეს არის დიდი კომფორტი პაციენტებისთვის.